7 აპრილიდან საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელის სასერტიფიკაციო გამოცდები იწყება. გამოცდის შავარების ადგილად შეგიძლიათ შეარჩიოთ თბილისის ან ქუთაისის საგამოცდო ცენტრი. მონაწილეობის მისაღებად 23 მარტიდან 1 აპრილის ჩათვლით ნებისმიერ დროს გაიარეთ ონლაინ რეგისტრაცია ვებგვერდზე electionreforms.gg ან მიმართეთ საგამოცდო ცენტრებს მისამართზე. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი ნომერი 118. ქუთაისი, ჭავჭავაძის გამზირი ნომერი 21. 10-დან 18 საათამდე, შაბათ-კვირის გარდა. თან იქონიეთ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. დამატებითი ინფორმაცია და საგამოცდო ტესტები იხილეთ ვებგვერდზე cescu.gg electionreforms.gg ან დაგვიკავშირეთ 261 21 11.